ხვალ ფოთის ვალერიან გუნია სახელობის სახელმწიფო პროფესიულ თეატრში თავისუფალი თეატრის მსახიობები სპექტაკლს წარადგენენ. კინის ბიჭები, ასე ქვია ალდო ნიკოლაის პიესის მიხედვით შექმნილ სპექტაკლს, რომელშიც სამი მსახიობი, ვანო იანტბელიძე, გია აბესალაშვილი და სოფო გურგენიძე არიან დაკავებული. გასტროლი ვანო იანტბელიძის 60 წლის იუბილეს ეძღვნება. სპექტაკლის რეჟისორი კოტე აბაშიძეა. Am spectacolul თამაშობს თქვა ორი ისეთი მსახიობი, რომლის ნახვა ზღირს. Ეს არის ვანო იანტბელიძე, რომელიც არის თელავის თეატრის წამყვანი არტისტი, ყველასთვის საყვარელი ისეთი საინტერესო პიროვნებაა და გია აბესალაშვილი, არის თუმანიშვილის თეატრის წამყვანი არტისტი. ორივე გიაც აბესალაშვილი და ბატონი ვანო არიან მიხეილ თუმანიშვილის მოწაფეები და ამიტომ საინტერესოა, იმიტომ რომ ეს არის ესეთი ძალიან კარგი სკოლის მქონე და ძალიან ესეთი კარგი მსახიობები. გასტროლს გეგმავენ ფოთელი მსახიობებიც. აპრილის დასაწყისში დასი მიხეილ თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრში ანტონ ჩეხოვის პიესის მიხედვით შექმნილ სპექტაკლს „ალუბლის ბაღი“ რეპეტიციას წარადგენს. სპექტაკლის რეჟისორი დავით მღებრიშვილია. Gushin ველაპარაკე მე თუმანიშვილის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელს ქეთი დოლიძეს და აპრილის პირველ დეკადაში დაგეგმილი არის გასტროლი მიგვაქვს ალუბლის ბაღი ჩვენი სპექტაკლი ჩეხოვის ალუბლის ბაღი მიგვაქვს თუმანიშვილის კინომსახიობთა თეატრში თბილისში. ხვალ ფოთის თეატრში თავისუფალი თეატრის სპექტაკლი 19 საათზე დაიწყება. ბილეთების გაყიდვა თეატრის სალაროში მიმდინარეობს.